შევიკრიბეთ ფემინისტები დამოკიდებელი ჯგუფის ინიციირებით მოხდა ეს აქცია. ერთი კვირიცი ჩვენ აფრიკავით, მოსულები აბსოლუტურად იგივე პრობლემა ჰქონდა, გახშირებული მკვლელობები და ქალებზე ძალადობა. დავწერეთ პეტიცია, მოაგროვეთ 2300 ხელმომწერა და მოვიტანეთ, რომ გადავცეთ შინაგან საქმეთა მინისტრს. ჩვენ გვინდა, რომ გააქტიურდეს პოლიცია, ჩაერიოს ამ მკვლელობებში, იმიტომ რომ ყველა ეს მკვლელობა ხდება ოჯახური კონფლიქტის ნიადაგზე. ეს ამ კონფლიქტის შესახებ პოლიციისათვის გაცილებით ადრე არის ნაცნობი, ვიდრე დამთავრდება ესეთი ფატალური შედეგით. აუცილებელია, რომ პრევენციული ღონისძიებები გაატარონ. სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ პრევენცია შეუძლებელია და ამას ვერ დავეთანხმებით და ჩვენი კანონმდებლობაც კი შეიცავს უამრავ მექანიზმს, რომელიც სწორედ პრევენციაზე არის ორიენტირებული. ეს არის სისხლის სამართლის კანონმდებლობაში არსებული ოჯახში დანაშაულის მიხედვით, ეს არის ადმინისტრაციული პროცედურები, რომელიც შემაკავებელი ორდერის გამოცემას გულისხმობს. ჩვენ გვინდა, რომ ეს ამოქმედდეს, ჩვენ გვინდა, რომ ნულოვანი ტოლერანტობა გამოაცხადოს პოლიციამ ამ თემასთან დაკავშირებით და ებრძოლოს ამ დანაშაულს. სახელმწიფო თვლის, რომ აქვს ეფექტური პოლიტიკა, მაგრამ ფაქტია, რომ პოლიტიკა არ მუშაობს სათანადოდ. სხვა შემთხვევაში ჩვენ არ გვექნებოდა ეს მკვლელობები, ამიტომ დრო არის სახელმწიფომ აღიაროს ხარვეზები და თქვას, რომ უნდა გადახედოს პოლიტიკას, შეცვალოს, გააუმჯობესოს. ჩვენ ვთვლით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენი პასუხისგებლობა და ამიტომ ვდგავართ აქ და ჩვენ რაც უფრო შევახსენებთ სახელმწიფოს, ამით ჩვენს პასუხისგებლობას განვახორციელებთ. თუმცა დროა თავად სახელმწიფოც მიხვდეს, რომ როგორც მუშაობს, ეს თვალსაჩინოდ არ არის საკმარისი. კანონმდებლობა, რა თქმა უნდა, ძმები პასუხისგებლობას აკისრებს სახელმწიფოს, რომელსაც ოჯახში ძალადობაზე არის საუბარი. უმეტყოდ სახელმწიფო ვალდებული არის, რომ ქვედით და ტურისტული იყოს. მას შემდეგ, რაც სახელმწიფო ინფორმირებულია ოჯახში კონფლიქტური სიტუაციების შესახებ, და იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო ვერ არის ეფექტური, ხდება და უფრო ფატალური შედეგი ამ ქალების სიცოცხლის უფლების დარღვევაზეც, უკვე პასუხისგებელი სახელმწიფო გამოდის, რადგანაც აქვს ვალდებულება არა მხოლოდ იმისა, რომ არ მოუსწრაფოს ადამიანებს სიცოცხლე, არამედ იმისაც, რომ დაიცვას ადამიანების სიცოცხლე სხვა მესამე პირების მიერ მათი ხელოვნებისაგან. ამიტომ ეს პრობლემები, რაც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურად და მწვავედ გამოჩნდა და ფიქსირდა, მოითხოვს სახელმწიფო სფეროდან რეალურ რეაგირებას. იქნება ეს დაუშვებელი პოლიციის გაძლიერებული მცდელობები და კანონის განუხრელი დაცვა, თუ უფრო მეტი გარანტიების და მექანიზმების შექმნა, იგივე კანონმდებლობის დონეზე თუ პრაქტიკაში.